იწოდება. დღეს არა მე გადავიღებ Minecraft Skyblock-ს გადარჩენას ესეთ პატარა ადგილას, სადაც ჯერჯერობით მხოლოდ ამ კუნძულს ხედავ და თუ სამე კუნძულების გამოსწორება მაგას ვნახავთ. მოკლედ, ჯერ ეხლა დავსვლა, უნდა ვნახოთ რა დევს ჩესტში, ესე იგი. 6 და ლავა დევს. ხო რა, ანუ საჭირო ნივთები დევს რა, მოკლედ ვთქვათ. მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ, ეს გვჭირდება ძალიან. გთხოვ ღმერთო. ეხლა არის ძალიან განაწყვეტი მომენტი. კაი. ეხლა თუ სიდი არ დაგვიგოთ, დაღუპულები ვართ და ცოცხლად დასრულებულია ჩვენი survival-ი. მეგობრებო, როგორც ხედავთ, დაგვიგდო ზუსტად ერთი სიდი გადავრჩით, დაგვიგდო ერთი წითელი ყვავილი და ნაცრისფერი ყვავილი. ესე იგი, მოდი ეხლა ესენი გავაკეთოთ. უნდა გავაკეთოთ გენერატორი. თუმცა სამ გენერატორს გავაკეთებთ, მანამდე უნდა გავაკეთოთ უნდა მოვჭოთ ხე. ესეც ასევე ხე მოვტეხეთ. ეხა ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ამ ხემ დაგვიგდოს საპლინგი, თორე აი მართლა გავიწირებით და დასრულებულია ჩვენი survival, რადგან საპლინგის გარეშე შანსი არ აქვს გადარჩენა, მოდი მარტო გითხრათ ხალხო. მოკლედ, ზუსტად ერთი საპლინგი დავიგდო. დავთესოთ და მანამდე მოდი ჩვენ გავაკეთოთ crafting table. Crafting table და გავაკეთოთ ჯუხები. გავაკეთოთ ახლა წერაქვი, მოდი. დიდად ძალიან, ანუ ძალიან დაგვჭირდება ხეები, ვეცადოთ თუ აქ კარტო ხეები. ეხლა უნდა გავაკეთოთ გენერატორი. გენერატორის გაკეთებელს ძალიან გავაკეთეთ და აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ბოლოს ვითამაშე ალბათ 1-2 წლის წინ ეს Skyblock, მაგრამ მე მგონი ესე კეთდება და აქ უნდა დავასხათ 0 და ეს მიწა უნდა გავიგე, მიწა საჭიროა, ლავაში არ დამეწოს და მერე ეს და გამოვიდა, კი, გამოვიდა. ეხლა მოდი უნდა შევუდგეთ გატეხვას, დანარჩენი ნივთები აუცილებლად უნდა შევინახოთ ჩესტში, რადგან არ დაგვიყარგოს. მოდი მოვიპოვოთ სადღაც 30-მდე ქვა და დაგიბრუნდებით. მოკლედ, მეგობრებო, მოვიპოვეთ 21 წელი ქვა, დანარჩენი დამეზარა, ამიტომაც მოდი ახლა დავკრაფტოთ ხმალი, წერაქვი. მე ხა ნაჯახი არ გვინდა, იმიტომ რომ ხეები და რაღაცეები არ იქნება. ეს წერაქვი შევინახოთ, მე რომ შევარდნოთ, ისე ქვის წერაქვი რომ მქონდეს. ეხლა კიდე ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა დავფიქრდი, სხვაგან გადასვლას. ჯობია, რომ ეს მიწა ავიღო, რათა მე დავთესო სადმე. და რო დავთესო, მჭირდება, რომ ქვედა პლატფორმა გავაკეთო, რადგან ეხლა ამ პლატფორმაზე ვერ გავაკეთე, მაგრამ მე მიწები ყველა უნდა დამეხარჯოს, ამიტომაც ქვედა პლატფორმაზე გავაკეთებ და შესაძლოა ყველანაირი მიწა ავიღო, რათა ფერმები უფრო დიდი მქონდეს მომავალში რა. მიწა ძალიან საჭიროა. მოიპოვე კიდე სადღაც ერთი 30 ცალ cobblestone-ზე დაგიბრუნდებით. მოკლედ, მოვიპოვეთ, მეგობრებო, 55 ცალი ქვა, რადგან დანარჩენი დამეზარა, გავაკეთოთ სლებები და ნახავთ, როგორ გავაკეთებ დანარჩენს. მოკლედ, მეგობრებო, ეხლა უნდა გავაკეთოთ ქვედა პლატფორმა, როგორც კეთდება. აქ პატარა ხრილი გავაკეთე, რათა მე რო გადავრჩე. ეხლა ქვედა პლატფორმა უნდა გავაკეთოთ. მოკლედ, ეხლა აი ეს უნდა მოვტეხოთ. ჩქარა ოღონდ. ეგრე ზევით ვიწევით, რათა ეს პლატფორმა ქონთ შეიწევს. ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ესე. ესე, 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 ესე. ესე რო გავაკეთეთ, ეხლა უნდა ვიწეთ ზევით. და გავაკეთოთ აი ესე. ეხლა ვიხჩობი, ავიდეთ ზევით. მოკლედ, ესე გავაკეთეთ. ეხლა გვჭირდება ბაქეთი, რათა ეს ავიღოთ და ქვევით ჩავხდეთ. ქვევით ჩავხდებით, აქ ქვევით ჩავხდებით. აქ უნდა გავაკეთოთ პატარა პლატფორმა, რომ გადავჭეთ და ვიაროთ რა, მოკლედ. მოკლედ, მეგობრებო, ეს უნდა გავაკეთოთ. ეხლა უნდა ავიდეთ ზევით და ზევით რომ ავალთ, უნდა გავაკეთოთ ნიჩაბი, რადგან ნიჩაბი დაგვჭირდება ქვედა პლატფორმის იმაში, რა ქვია, ანუ ამის აღებაში. ეხლა აქვე ჩამოხვალთ. კიდევ უნდა აქეთ ამ მხარეს ცოტა პლატფორმა. რათა ცალკე გავაკეთოთ ხის გასამზადებელი ადგილი, რადგან ხის გაზრდა დაგჭირდება ზემო ხეები. ახლა მთავარია გადარჩენაში. ხის გარეშე ფაქტობრივად გადარჩენა შეუძლებელია რა ჩემი აზრით. აი ეს. აი ხა აქ უნდა გავაკეთოთ ეს ბედროკი, როგორც ხედავთ, აქ არ ვიცი რატოა, მაგრამ ძალიან ნერვებს მიშლის, მაღიზიანებს, მაგრამ რა ვქნათ, მომიწია. ჩემი ბრალი არ არის, მე არ გამიკეთებია ეგრე. ეხლა და სულ ეგა, ჩათვალე cobblestone გენერატორი უკვე გაკეთებულია. მაგრამ ეხლა მთავარია ამ ფერს ვერ ჩამოვიტან, უკვე დაღამდა. ამიტომაც ეხლა ჩვენ გვჭირდება რა? გვჭირდება ორი ცალი ქვა, რათა დავკრაფტოთ hoe. Hoe-ს რო დავკრაფტავთ, აი აქ დავთესოთ. და აი აქ უნდა დათესოთ, რადგან ხა უნდა გაიზარდოს, აქ სჭირდებათ. მოდი მანამდე ჩვენ ქვები მოვიპოვოთ. მოვიპოვოთ ცოტა ქვას და დაგიბრუნდებით. მოკლედ ცოტა ქვა მოვიპოვეთ. ეხლა დავკრაფტავთ. და რო დავკრაფტავთ, გავაფართოვებთ და დაგიბრუნდებით, გავაკეთებთ ახლს. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ და აქ დავთესავთ sugar canes. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. მოდი მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.